გამარჯობა ჩემო ტკბილებო და საყვარლებო, როგორ ხართ? იმედი მაქვს, რომ ყველანი ხართ ძალიან კარგად. მოკლედ, ეხა გადავწყვიტე, რომ დავაბრუნებოდი YouTube-ზე. ზეგ მივდივარ შოპინგზე და მეთქი შოპინგის ვიდეომდე ერთ რაიმე ვიდეოს მაინც ჩავწერ თქო. აქ როგორც ხედავთ, ერთი გამონაყარი გამომივიდა, ეგ ჩემი ბრალია, იმიტომ რომ ვერ მოვითნია და ნიგვზიანები ვჭამე. ეხა სტუმრები გვყავდა. გითხარით კიდეც, მაგრამ ვერაფერი ვერ გადავიღე, რომ მოვიდნენ მაშინ. ხო და ბებიაშვილმა გააკეთა, აქ ხო იცით როგორ იციან სამეგრელოში ყველაფერი ნიგუზიანი და ყველაფერი ბევრი ნიგოზით და თხილით და მე მიყვარს ეგ და აი შედეგი, მაგრამ რა უშავს, მას მოვუვლი და ერთ-ორ დღეში არაფერი არ მექნება. ხო, ჩემები არ არიან სახლში, ყველა წავიდა მეზობლის არა, ახლობლის ერთი წლის თავზე, ანუ გარდაცვალების წლის თავზე მოკლედ. და სახლში ვარ, სრულიად მარტო მთელი დღეა. სხვა შორის ძალიან მიყვარს მარტო ყოფნა. არადროს არ მეშინია ხოლმე პირიქით. ძალიან სიამოვნებს მარტო სახლში ყოფნა, იმიტომ რომ სიმშვიდეა, სიწყნარეა, ვუყურებ რასაც მინდა, ხმას ვუწევ იქამდე სანამდეც მინდა, რამეს რო ვუყურებ და რავი. ბებიამ გადაწყვიტა, რომ შეეღება თეთრი, აი ამ მოჩენილი. ეხა როგორც შეძლო შეღება. მართალია პროფესიონალური არ არის, მაგრამ რაღაცნაირად მაინც შეღება ბებიამ. ეს არკა. და ეხა ბუხარს ღებავს. ამ ბუხარს მართლა ჭირდებოდა შეღებვა და რომელმა გენიუსმა მოიფიქრა თავის დროზე, რომ ბუხარი თეთრი უნდა ყოფილიყო. ძალიან მაინტერესებს. ის იგივე გენიუსი ღებავს ეხა ბუხარს. ნუ ნაცრისფრად იდეაში, მაგრამ ამას ერთი ფენა არ ეყოფა, ჩემი აზრით, ნახეთ როგორ ეტყობა. არაპროფესიონალის ხელი. ერთი ნაცრისფერი საღებავით ღებავს. ეს ერთი. და მე ვეუბნები, რომ არ ეყოფა. აქ არის ორი საღებავი კიდე და ვეუბნები ერთმანეთს შეგერია ყოფილი და რაიმე კარგ ფერს მიიღებდი, მეთქი ხა გაჩვენე. იქ ეს არის მწვანე საღებავი, სხვა შორის ძალიან ლამაზი ფერია. საღებავი კამერაში კიდე არ ჩანს ესეთი ლამაზი ფერი. რეალურად არის მოკლედ ეს საღებავი და ეს არის რაღაცა თეთრი ნაცრისფერი მოთეთრო ფერი საღებავი. შერევით არ ვიცი რა გამოვიდოდა. ტარამ! გაურობა არის თივით სავსე მეგობრებო. ვიყიდეთ თივა. არ ვიცი ზუსტად რამდენია აქ, მაგრამ საკმაოდ ბევრია და რომ არ დაგიმალოთ, ეს ყველაფერი დაჩნდა 500 ლარი. მხოლოდ თივა 500 ლარი. ნუ რა თქმა უნდა ეს საქონლისთვის არის, მთელი ზამთრის მარაგი, ნუ მარტო ეს არა, რა თქმა უნდა, კიდევ არის, ეს მარტო არ ეყოფა. საქონელს თქვენ წარმოიდგინეთ, ეს მარტო არ ეყოფა. მაგრამ ნუ ყიდვა მაინც საჭიროა და 500 ლარი. ეს კიდევ ეხლანდელი ფასი, თორე ცოტა ხანში კიდევ გაიზრდება ფასი. ესე იგი მოიტანეს ეს ორი, ეს ნამცხვარია, ჩემი საყვარელი, ქიშმიშით, თხილით და მუხარშული მალაკოთით და კიდე ზევიდან აქ კაკაო გადასხმული რა. მე ძალიან მიყვარს ეს ნამცხვარი. მოკლედ, მოხარშული მალაკოიანი ნამცხვარი ყოველთვის მიყვარს რა, ყავის ფერს თუ ყავის ნამცხვარს ვეძახი. ეს კიდე არის ამას აქ აჭარულს ეძახიან, მაგრამ აჭარული არ არის ეს. სხვა რაღაც არის. არ მახსოვს სახელი. ესე. ეს ორი. ისე მოკლედ ელოდება სტუმრების მოსვლას. დღეს ძალიან დიდი სტუმრიანობა გვაქვს და მოკლედ დიდი სამზადისით. აქ ჩართული მქონდა რაღაც ჩავკეცე. ამას სვამდი ყავაც დავლიე. ნახე, ტიპიური კომპიუტერის მაგი და ყველაფერი აქ რო დავს სასმელები. გარეთ ცუდია მინდია და ისე ემთხოვა სულ რომ როცა ვიდეოს ვიღებ, სულ ცუდია მინდია ამ ბოლო დროს. მაგრამ ეგ შემოდგომას ახასიათებს. ფისო მოვიდა, ხომ დავაჭამო ჩემ შავ ფისოს. შეხეთ, მგონი მალე ჭიმასაც დაიწყებს. ხო, როგორც გითხარით, ვაპირებ ზეგ რო წავიდე შოპინგზე, რაღაცები უკვე ვარჩიე. ვფიქრობ, რომ ვიყიდი ფეხსაცმელს, ესე მაქვს დაგეგმილი. თუ ვიშოვე ორი წყვილს ვიყიდი, მაგრამ იცით რომ ჩემი ფეხის ზომა ყოველთვის პრობლემაა, იმიტომ რომ 35, 36 მაქვს ფეხის ზომა და ეს რაღაცა Tinker Bell-ის ფეხი არის ყოველთვის პრობლემა და საბავშვო განყოფილებაში უნდა ვეძებო ფეხსაცმელი, სხვა გზა არა მაქვს, რა ვიცი. და ხო, მომიტანეს საჩუქრად ჩანთა, ტკბილეული მომიტანეს ძალიან ბევრი. რა თქმა უნდა, კაზახური. ტკბილეული ხო კაზახეთიდან იყო ჩემი მოჭა. ხო, კაზახეთიდან მყავდა სტუმრები და ბებია ჩემის გარდაცვლილი ძმის შვილი იყო და რძალი. ბებია ჩემს, როგორც იცით, მგონი იცით, რომ აფხაზეთის ომში დაეღუპა ძმა, უმცროსი ძმა და მის აფხაზეთის ომის შემდეგ წავიდა აი ამ ძმის ოჯახი და მეორე ძმა, ბებიას ორი ძმა ყავს და ნუ ერთი გარდაცვლილია, ერთი ცოცხალია და ერთი კიდევ და, მოკლედ სულ ოთხნი არიან, ორი გოგო, ორი ბიჭი და მისი ძმები ცხოვრობდნენ აფხაზეთში და ერთი ძმა რომ მოუკვდა მისი ოჯახი და მეორე რომელიც ცოცხალი იყო და მისი ოჯახიც წავიდნენ ყველა ერთად კაზახისტანში ამ აფხაზეთის ომის შემდეგ და მოკლედ ეხლა იქიდან ჩამოვიდა ის გოგო, დიდი ხანი არ ყოფილა აქ, წლებია. ერთხელ იყო ჩამოსული წასვლის მერე, ერთი სადღაც 15 წლის უკან იყო ჩამოსული და ეხლა ჩამოვიდა კიდე. და მოკლედ რა ვიცი, ესე ყველა მოგვინახულა. დაგვასაჩუქრა და ამბები, როგორც ხდება ხოლმე, გაჩვენებ წევით და ყველაფერს მე ჩემთვის გადავინახე ტკბილეული და ესე ვთქვათ, ჩანთაც ზევით მაქვს, გაჩვენებთ. ორ შაბათს მივდივარ უნივერსიტეტში, ვბრუნდები და რა თქმა უნდა პირველ დღეს როგორც დაკვირდით გადავიღებ, უბრალოდ ეხა ძალიან მინდოდა რომ ეს ვიდეოც გადამეღო. და თან ეხლა ვიყავი Facebook-ზე შესული და წავაწყდი ერთ ძალიან უსიამოვნო პოსტს. და მინდა რომ ამაზეც გესაუბროთ ეხლა. მოკლედ, თქვენი აზრიც მაინტერესებთ ამ მოკლედ პოსტთან დაკავშირებით. მე კომენტარი დავწერე და ბევრი კომენტარი იყო და ყველა კომენტარი წავიკითხე, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაინტერესებდა ხალხის აზრი, ვის რა ქონდა დაწერილი. მოკლედ, გოგონა წერდა, რომ გააჩინა ბავშვი და ყავს ბავშვი 2 თვის. და წერდა, რომ ანუ ქმარიო, მე მუშაობ, სამი სამსახურში მუშაობიო, ქმარიც მუშაობს, მაგრამ ბავშვის შემდეგ ორი სამსახური დავტოვეო, ერთში და მუშაობ ეხლა მარტო და ამ 2 თვის ბავშვი უვლიო. ქმარი არ აქცევსო ბავშვს ყურადღებასო, არც მეო, ყოველთვისო ღია ფანჯარაში უნდაო ძილიო, ამის გამო ერთხელ ბავშვი ცუდად იყო და ძილის გამო ვიყვანეთო მდგომარეობიდანო, ვუხსნიო რომ ფანჯარა არ გააღოსო, იმიტომ რომ ბავშვი ცოდვა არისო და 2 თვის არისო და ღია ფანჯარაში არ შეიძლება ბავშვის დაძინება, მაგრამ არ ესმისო, ბავშვს საერთოდ არ იჭერსო ხელშიო, საერთოდ არ ცდილობსო ბავშვთან ურთიერთობასო. მეც არ ვაინტერესებო და რო ვუთხარიო და ველაპარაკეო ამ ყველაფერზეო, მოკლედ უხეში სიტყვებით მელაპარაკაო და მითხრაო, ხო ხვდებით რა. მითხრაო და ამაზე ძალიან გავბრაზდიო, მერე ისე ველაპარაკეო ცოტა ხნის მერეო და ისევ იგივენაირად, ოღონდ მშვიდად მითხრაო, რომ თუ არ მომწონდაო როგორ ცხოვრობდითო, წავსულიყავიო. ანუ მოკლედ კომენტარებს გადავხედე და ზოგი უწერდა, რომ შენ კი არა ის ქმარი უნდა წავიდეს, არ უნდა მოიჩმინო, რომ უნდა წახვიდე სახლიდან და ქმარს არ უყვარხარ და რაღაცა და სიმართლე რო გითხრათ, ვეთანხმები, იმიტომ რომ კაცი რო შვილზე არ ზრუნავს 2 თვის ბავშვზე და თავისი ხუშტურების გამო ბავშვის ჯანმრთელობას საფრთხეს უქმნის და ღია ფანჯარაში აიძულებს ბავშვ დაძინებას, ანუ ამ კაცზე უნდა ელაპარაკო. ვიმე აუმენტი გაუარის და ქარი ამოვარდა. შევალში მინდა გავაგრძელებ საუბარს. შემოვედი და შუქავენ, ხო. რას ვამბობდი? ხო და მაგ კაცს რაზე უნდა ელაპარაკო და ზოგი უწერდა რომ ისა მოითმინეო, ეგეთი ეტაპი ყველას აქვო, ქმარს მეტი ყურადღება მიაქციაო, ოჯახი მნიშვნელოვანიაო, არ დაანგრიო. ესე იგი, ანუ ჩემი აზრით ეგეთი ოჯახი მაინც დანგრეულია უკვე, სადაც ქმარი ეგრე მიმართავს თავისი შვილის დედას და თავისი შვილი საერთოდ არ აინტერესებს არც მისი ჯანმრთელობა, თავისი ხუშტურებზე და მშვიდ ძილზე ფიქრობს მარტო და ქალები კიდე ანუ არ ვართ და არ არიან. ეგეთები არს ანუ უსულო ნივთები ვით, რომ ყველაფერი ითმინონ და აიტანონ ოჯახის და ქმრის შენარჩუნების გამო. ანუ ქმარი თუ პატივს არ ცემს ბავშვი ფეხება და კიდია, ანუ რატომ უნდა მოითმინოს ყველაფერი და რატომ უნდა დაისვას უფრო მეტად ეს კაცი თავზე, არ მესმის, ანუ არ მესმის იმ ქალების კიდე, რომლებიც ურჩევენ, რომ აი ყველაფერი მოითმინე ოჯახის გამო, ყველაფერი აიტანე, ანუ რატომ უნდა აიტანოს, რატო ავალდებული რომ აიტანოს? ვერ მართლა ვერ ხვდები, ანუ პირველ რიგში თავისი თავი, თავისი შვილი, ის კაცი უნდა ეხმარებოდეს პირიქით და უნდა ზრუნავდეს ცოლზეც და შვილზეც და არა ეგრე კი არ უნდა ექცეოდეს და მე ვფიქრობ, რომ კაცი როცა ესე იქცევა, მაგას არც ცოლი უყვარს და არც შვილი უყვარს სამწუხაროდ. და მაგის შენარჩუნებას კიდე აზრი არ აქვს, ანუ ვის გამო და რის გამო. არ ვიცი. არ მაქვს ხოლმე იმედი, რომ ეგეთი ადამიანები გამოსწორდებიან და სწორდებიან, იმიტომ რომ ბევრი ეგეთი ადამიანი მინახავს. საკუთარ მაგალითზეც, ნო არ ვიტყვი ვის გულისხმობ. ნუ არ ვიტყვი რა, ეხა ალბათ ბევრი მიხვდება მამაჩემს რო გულისხმობ. ასე რომ ვიცი, რომ ეგეთი ადამიანები ყველა ზოგადად, როგორც ყველა ქალი არ არის დედად დაბადებული, ასევე არ არის ყველა კაცი მამად დაბადებული. ყველას არ შეუძლია მშობლობა და ამის ბევრი ცოცხალი მაგალითი არსებობს და ამიტომ ალბათ ეგეთი კატეგორიაა, რომელსაც უბრალოდ არ შეუძლია. და მორჩა. რა ვიცი, ხო რას ფიქრობთ? დამიწერეთ კომენტარებში. ხო და აქ ძალიან დაბნელ და ხაზზე ვითავალ და გაჩვენებ ჩემ ჩანთას. ჩემ თავს თვე ძალიან ბნელა ხალხო. ეს არის ჩანთა, რომელიც მომიტანეს საჩუქრად, ესეთი დიორის ჩანთა. აი ესეთი იმითი რა. დასაკედით. მოიცა. როგორ გაჩვენოთ უკეთ, აი ესე. ლამაზი ჩანთა. რაც მთავარი არის მყარი ჩანთა, ანუ რბილი არა აქვს, აი ეს რა ძალიან კარგია, მოიცა. ესეთი საკედი აქვს და მეორეც მოყვება, გაჩვენებთ ახლა. შიგნით აქვს მხოლოდ ერთი განყოფილება. აი ესე, შიგნით მხოლოდ ერთი განყოფილება აქვს, აქ დევს მეორე, აი ესეთი საკიდი. ეს უფრო გრძელია, ნუ ძალიან გრძელიც არ არის, ძალიან საყვარელია ეს მომწონს და ესეთი დეტალით. შიგნით აქვს მხოლოდ ერთი განყოფილება, აი როგორც ხედავთ, ძალიან საყვარელი და კომპაქტური ჩანთაა, ესეთი მოსახერხებელი. ყოველდღიურად ვფიქრობ ძალიან კარგი და კომფორტული უნდა იყოს ეს ჩანთა. ჩანთის ყიდვას ვაპირებდი, მაგრამ ეხა აღარ მომიწევს. მინდოდა რომ პარასკევს რო წავიდოდი შოპინგზე, მეყიდა ჩანთა, მაგრამ ეხა უკვე აღარ მომიწევს ჩანთის ყიდვა, რადგან სრულიად ახალი ჩანთა უკვე მომიტანეს საჩუქრად. ისე რასაც ვაკვირდები, ჩემი ჩანთების უმეტესობა არის შავი, ერთი მაქვს ლურჯი და კიდე თეთრი ჩანთა და всё რა. დანარჩენი მაქვს სულ ესეთი შავი ჩანთები და ნუ კი ყველაფერს უხდება, მაგრამ მინდა რომ ცოტა სხვა ფერებით შევმატო ჩემი ჩანთების კოლექციას. რომლის მე ჩემთვის არა მხოლოდ ყოველთვის გადავინახე, ანუ ყოველთვის რომ დამეტოვებინა ჩემი ძმა და სხვებიც მუს გაავლებდნენ, ამიტომ ესე ვინახავ ხოლმე ცალკე ტკბილეულს ყოველთვის ვყოფ და მერე უკვე ნელ-ნელა გამომაქვს ხოლმე ყავასთან. თორე სახლში არ ვიცი, ყველა მსუნაგები რო ვართ, მე კიდე მაქვს უფრო ნებისყოფა სხვებთან შედარებით. აი ესეთი ვაფლები, მე ვაფლი არ მიყვარს, მაგრამ ბაბუა ჩემს ძმას და მოკლედ სხვებს უყვართ და ეს უფრო მათთვის, მე არ ვჭამ საერთოდ ვაფლს, ატანა არ მაქვს. ესეთი პეჩენიების ერთი შეკვრაც გადავინახე, დანარჩენები თავიანთვის შევინახე მათთვის, ძალიან მიყვარს ესეთი პეჩენიები. ამას ყველა შევჭამთ მე განსაკუთრებით. ეს მიყვარს ჩაისთან ერთად. აქ დევს ესეთი სხვადასხვანაირი ტკბილეული, ცალობით კამფეტები და ერთი ესეთი შოკოლადი, ესეთი კაზახური შოკოლადი. ეს არ გამიხსნია, არ გამისინჯავს, მაგრამ ლამაზი შეფუთვით არის და ყავასთან ერთად დავაგემოვნებ, არ ვიცი, კაზახისტან, ანუ აწერია კიდეც, არ ვიცი ითია, შეიძლება შოკოლად. ანუ მგონი სუფთა შოკოლადი უნდა იყოს. მე დიდად არ მიყვარს სუფთა შოკოლადი, მაგრამ არა უშუალოდ მაინც გავსინჯო, მაინტერესებს. და აქ ესეთი ნარევი ტკბილეული, ანუ აი ეს გავსინჯე და ძალიან გემრიელია. ნარევი ტკბილეულია, მოკლედ ყველაფერი. აი ეს არ ვიცი. აი ესეთებია, მოკლედ. აი ეს თუ არ გადაინახე, არავინ არაფერს არ დაგიტოვებს მერე. ეს ორი ავიღე და ეხა ქვევით შევჭამ ჩავიდან. ქვევით ჩავიდეთ. სახლი ჩუსტებით უნდა ვიყიდო ზამთრის. ნახეთ როგორ დაბურულია. კამერაში კიდე არ ჩანს. შუქი რო არ ანთია, ძალიან ბნელა უკვე ოთახში. და ეს ჩემებიც მოსვლას მგონი არ აპირებენ, მოდი შუქი ავანთოთ. აი ესე სულ სხვა საქმეა. გარეთ ოდნავ ცრის, ტელეფონი ცოტა მისულდება. ესეთი ამინდია, რო შეგახედოთ. ცოტა არ იყოს ცუდი, ცოტა არ იყოს კიდე ცუდი ამინდია ძალიან. ცოტა ესეთი სიმყუდროვე კია. შემოდგომის, მაგრამ რაღაცნაირად მე არ მიყვარს თვად ესე უკვე ნამეტანია. ერთი კვირა ესეთი ამინდები გვგრძელდება რა. და არ შემიძლია. უნდა გითხრათ, რომ ეს დღეები მე რაღაცებს ვიღებდი და პატარა ფრაგმენტებს ყველაფერს აქ ჩაგისვამთ აუცილებლად.